საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. მაგალი ლოცულობს ღნერთ მომაგებინე არჩევნებში მომაგებინე რაო რა მოგივა კაცო ერთხელაც მომაგებინე რაო ხო და ღმერთი შეწუხდება და ეტყვის შეკაი კაცო გოგითხარი დაამყარე დემოკრატია და მოგაგებინებო მაგალი უკაცრიელ კონძულზე მოხდება და კმაყოფილი გაღედავს აქეთ მერე იქი და ეტყვის აბა ახლა მითხეს გურამ ჩახვაძე ელიტარული კორუფცია გაქვსო Salut, și dobisat cu un stele de radio, cu tot ce odgiuri care se mai odgiuri ABB, Vasico Odișvili, zgada mi-am garantat să-mi spun, Vasico Odișvili, gahlava. Kanka, gongen. Șem za rabim cu legoba marneuși. Te dam țire zlovani švili gaguda. Avia catastrofa Pakistanși. Talibeb ma sam zavrotui trenavi și amuagdesta, sama si adamiani amuhoțas. Tchutmetic li sina dalim cu legoba gahsnilia. Turketi dan cartulebis deportația grzeldeba. Scandali medicinași. Snobi lekim sklandebis operații sas, țire zlovani bauși garda ețval. Mihail Saakashvilma, goris gzaze multipunkțiuri centri gahsta. Dan magari. Am ajuns 80 de bășe cu tot. Ai sete martla martla ai Wi-Fi. Și la Europa. Ba, așa de arhitectură e cățara. Are arhitectură. Cel cu trase de la mine când trebuie. 16. 16, ese. Quella salsat unde ai fost arhitectură cu neba. Ce vart gansaputeod la mazi cogan. Ardo ce voi da? Gansaputeod doris arhitectură. Ce la Schwatashori să rapiram noi avocat. Ba tu jihurebi și să arsdan nu tot. Ai grea, ragazzo. Cazrom gauchirdeva. Mere qvelapers gaxsnis. Tavisi zmis compania Visoltsatski shiazuxebs da Goris gzaze multifunkciur tsentrs gaaxsnevinebs. Tanats iseti arkhitekturit romlis badali dedamitsis zurgze tsarat. Ho, gatso. Ras tavaria chven svatashoris araferi arunda gavaketot. Ho, svatashoris arunda davaterorot biznesi da isa biznesi. Radgan kargat ariqveleba mere. Svatashoris arunda vakontrolot media, sasamarto, radgan svatashoris gakontrolebul media sheizleba simartle gaeparos da sasamartom sheizleba kanonieri ganacheni gamoitanos. Ასევე სხვათაშორის არ უნდა დავდგათ თანამედროვე ძეგლები და საერთოდ სხვათაშორის არ უნდა ვიპრეზიდენტოთ რადგან სხვათაშორის მოპრეზიდენტეები ვერ უგებენ ომს რუსეთს ეს სხვათაშორის მაგრამ არა სხვათაშორის ჩემმა დიადმა სვენეთი რუსის დამაკავშირებელი გვირაბი გახსნა და მუშებსაც მიესალმა აი დაკოჟული ხელის გაკეთებულია ეს ყველაფერი. რამაზი და ჩვენ კაბინეტებს ხელს, ნუ რამაზი ვერ დარბეს, მაგრამ აი ამ ხელით კეთდება, აი ეს ხელია ყველაფერი. დიდი მადლობა. და მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ყველაფერს. ყველას მადლობა. მადლობთ იმისაც, რომ საკეთეთ. კიდე უბრალოდ არ შემელო, არ გამომელო და არ მეთქვა თვითონ თქვენგანისთვის მადლობა იმისაც, რომ ამ პირობებში მაინც ძალიან ჩქარა აღშენეთ. მართალია ჩემოდიადო. ყველაფერი ასეთი ხალხის ხელებით არის გაკეთებული. ასეთი ხალხი იტანს ყინვას, შიმშილს, წყურვილს, ღირსების შელახვას, თავს ლაპს და ესე იგი, მაინც აი ასეთი ხელები ღაზავენ წითელ ხუთიანს. მაგრამ შენი დიდი ხელები და თლილითითები მაინც ყველაზე მნიშვნელოვანია. შენს ხელებს შეუძლიათ კონსტიტუციის კარგად დაწერა, კანონების მორგება, ბევრი ფულის დათვლა, მოქალაქეობის გაუქმება საინფორმაციო გადაცემებისთვის, ტექსტის წერა და ყოველივე საერთოდ რასაც ჩვენთვის ბედნიერება მოაქვს. შენი დიდი ხელებით კეთდება ყველაფერი, ჩემო ზორბა. მოდი, ჩემო მაღალო, დამზილე შენი ხელებით. მომადუნე და შემომახაზინე წითელი ხუთიანი, თორემ რაღაცა სხვა ციფრებისკენ გარბის ეს საზიზღარი ხელი. მართალია ოდნავ მოძველებული თემაა, მაგრამ პარასკევიდან მოყოლებული ვფიქრობ ახლა ამ საკითხზე და ეჭვები მღვნის. საქმე იმაშია, რომ ჩვენი პრემიერ-მინისტრის მიერ პარლამენტში 10 პუნქტიანი გეგმის აღდგენისას ოპოზიციის მხრიდან კრიტიკის რაღაცნაირი მიაღვარი მოხდა, ხო? ნავანო ოპოზიციონერებმა ჩვენი ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ინტელექტუალური შრომის ნაკობს სადღეგრძელოს კრებულიც კი უწოდეს კეთს. ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის არა კონკრეტული პროგრამა, არამედ სადღეგრძელოების ნაკრები, ჩანს პირველივე ფრაზიდან. სადაც ბატონი გილაურის მიერ ხელმოწერილ პროგრამაში წერია, რომ ქართველების ევროპის მდიდარ და ღირსეულ წევრებად ქცევა არის თურმე ამ პროგრამის განხორციელების მთავარი მიზანი. თავისთავად ასეთ სადღეგრძელოს მე დარწმუნებული ვარ, ამ დარბაზში მსხდომი თითოეული ადამიანი შესვავდა განსხვავებული ჭიქითა და ყანწითაც ნებისმიერ სუფრაზე. მაგრამ ეს არის ზუსტადაც სადღეგრძელო. მგონი ბოდავს ეს დაუნახავი ოპოზიციონერი. რა არის სადღეგრძელო? ჩემი თავრობის მიერ სკრუპულოზურად მომზადებული კონკრეტული სამოქმედო გეგმა არის სადღეგრძელო?
Ara, ara mgonia, magra, mainz, ravi, tkoen tartat gadawa moțmeb. Ertat ce avikit fotez gheg magi, rak magus ise. Taurubis oficialuri webgurdita na obeștiri, nem nahot eka. Sathek zelua tu. Საქართველოს მთავრობის სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკის მიზანია შექმნას წინა პირობები წარმატებული მდიდარი და ერთიანი საქართველოსთვის. Რა არის, რა ხდება? A, ikita supridan, itkeni chirive, itkeni. Itkeni shemogot, akhla kivitsi zalyan kargebs vizakhi da jigari dagetsvat, magram ar keipov, kats gadasema miqvas, gaikharet, gavagzelebt tkeni stebartit. Esege, sadats qvela mokhalaki uzrunvelqopili ikneba, ghirseuli satsxorebeli garemoti da ekneba sashvaleba gaxtes soplio sazogadoebriobis tsarmatebuli da mdidari tsevri. Ramazi sitqva. Shen gaikhare, la gata turme, este că martla gau s-a dregzeluiesc. Mă bat e, halco, e sa, ti hari, ara gata gau și tore, e kima gidea zurni, ani mi-e zurni, evi smoti, a gata, gai care, gai care, gai care, gai care. Საქართველოს მთავრობა აგრძელებს დევიზის ყველაფერი ახალი, კარგად დაბიწყებული ძველიას ხურჩესხმას და ამ მიზნით ყავულ გასულ და უკვე მივიწყებას მიცემულ ტალანტებს თავიდან პოულობს და სცენაზე აღემებს. დიახ, გიხაროდენ, ზუსტად 31 დეკემბერს სახალხო ღამეს ბათუმში ხალხთან ერთად ტაშფანდურს ხულიო ეგლესიასი გამართავს. Კიდევ ერთი ტიტულოვანი არტისტი, რომელიც ახალ წელს საქართველოს ბათუმიდან მიულოცავს. ზღვისპირა ქალაქში ხულიო ეგლესიასი ოჯახთან ერთად ჩამოდის. ეს პირველი შემთხვევა ეგლესიასის შემოქმედებით ცხოვრებაში, როდესაც ესპანეთის ოქროს ხმა ახალ წელს სხვა ქვეყანაში ხვდება. 45-წლიან კარიერაში ხულიო ეგლესიასი გამონაკლის ქართველი თაყვანისმცემლებისთვის პირველად უშვებს და პირველად გეგმავს ახალი წლის ღამეს ღია ცის ქვეშ უცხო ქვეყანაში. Soplio muzikaluri samqaros qolaze gamorcheuli espanuri khma akhali tslis ghames batumshi imqerebs. Dai, rogorc ikna dadgam teli erisatvis nanatri dghets. Da akhla ukve Julio Iglesiasi chamodis sakartveloshi samge. Espanetis okros khma jera shekhvedri akhaltsas espanetis pardebs gare da es ikneba pirveli shemtkhveba. Turme adre rusebits stilobden Julio chaiqvanat Moskovshi da igaematat saakhaltslo karnavali, tumsa sakartvelom ajoba rusets da აწაფნა ხულიო ეგლესიესი. ისე ჩემთვის ახლა ძალიან საინტერესოა რითმიზი და საქართველოს ესპანეთის ოქროს ხმა. თუმცა ახლა რა მნიშვნელობა აქვს? ფაქტი სახეზეა, რომ ჩვენი ხელისუფლება ყველა ასაკის გემოვნების დაკმაყოფილებაზე ზრუნავს. ამ ზაფხულს ხულიოვიჩი ხომ ამღერა ხო და ისა გაართო ისინი ყმაწვილი თინეიჯერები. ახლა კი თავად ხულიოს ჩამოიყვანს და ხანდაზმულ თინეიჯერებსაც აცეკვებენ ოქროს ხმას. Tan akhla chveni khelisupleba itqvis ekha raginat khalko 10 punktiani gegmis mikhadvit khom vizakhdit rom qvela pensioners davasakmebto da ager khulia uke davasakmeto zveli takhaltsas albat avram rusos da jgup abas da asakmeben isa ilias tbis bulvarshi tskhadia kho tan akhla meti ra unda khulios eg aris pensioneri romelis tan dasakta tan 10 punktiani gegmis tanakhvat shemosavlebis gadasakhadebisats isa tavisupleba da isa gazli pensiasats miigebs tavisi sadazgveo paketi ეხა ეგეც რომ არის ყოველ ხულიოს დამსაქმებელი თემს ოფლიოში ჩვენს გარდა მაინც არავინ არ იყო და ჩემი აზრით ეხლა პრეტენზიასაც არ ეკნება რაღაცა არსებობის საფუძველი. ესპანეთის ოქროს ხმას საქართველოსში რომ შეხვდეს ეხლა ახალწელს არანაირი პრეტენზია არ ეკნება. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. ჯერ კონსტიტუცია დაცეცხლა, შემდეგ ინტელიგენცია ჩარეცხა, ოპოზიცია გაანადგურა, თავისუფალი მედია მოხნა, დანერგა შიში, მოსმენა, დასმენა და ახლა უკვე საკუთარ ჭაობში ნელ-ნელა იძირება. თან გონი თვითონაც ხდება. ჟანრის კრიზისი. მაღალო სცენარისტები შეცვალე. У президента Грузии есть прекрасная традиция. Каждый год, 31 декабря, он посылает весь свой народ на Хулио Иглесиаса. Президент Грузии. Все на Хулио Иглесиаса. ისევ ძველ, მაღალ რიტმში გრძელდება ოპოზიციაში მყოფი ოლიგარქის მლესავთან დაკავშირებული სამთავრობო შეშფოთების გამოხატვები და სახელმწიფოს ჩამოში. ახლა უკვე მსოფლიოში ყველაზე ცნობილ სკანდალურ მლესავს თვით ჩემი თბილისის ტანადი გამოეხმაურა და მთელი თბილისის მერიაც ფეხზე დააყენა.
Rustavi Oshigasuli, sujetul șemdec de de calakis meriam oficialuri ganshadeba gaurcela sa desnat comierom. Pilisis meritul hizgamot cu amstrom, zaza huhuas, samsa huridan gata visupleba, amodjahši, mis vizit smohua, kigiugulava esa ubra dazaralebuls, gam hnevam, harda cerada moraluri tanadgoma agut cu amas. Migoacinia rom, adamieni samsa huridan gata visuplebis, amguari forma sildeba, adamienur standardeps, ratzalien da sanania. Ce ni azi samsa hurși aquana da gata visupleba, politicuri nișnit arundahtebodes. Ce ni twist nebis meri samușa uadgili, zirpasia da daușe blad migoacinia rom, adamienas romulzac ojahida șulebi haus, amguarad moexne. Imedigoacstrom, mama valșim zgausi paktebi agar mohteba. Așa, ce mă tbili stanat. Ai, uchili, da, ai guliscu doma, cați. A pe rumșez cartuelul vas. Cați, megone, da, aș cați copil, care. Ram hila guliconia, vidio, magnadiet arm kerci. Micul, spui, da, pe cați. Sada rogorite, am den varam, zdarț, da, sigur. Magram, etiram kidev mai interesez. Ai, im halhis mimar trodisum da gamot, cați uchili. Romle, cați orzemeti șvili, cați. Sam sa hurica rea, da, ai, vigați, vigindara, gaxuebuli, vitagobis mier, mirebuli, canonis, ce se va misa. Gaharjuri electroenergii smihe, vitromihtien, da, sutavebis, da, genil, colosalur tanhe. Ahar dat gadro rom, adamiane bis varamic gavi ziarot, da, patar patara critike bim taurobașic mi uzuna tertmanet. An, halhis cirvarami, rodisum da gavi ziarot, romle, cați, dgana da satovit pikrobeni, maze, zvira dgirebuli sia moune bebida, romeli aircio. Puri, tu si socrestui saciro medicament. Așa rom, ce nu hoțe ho bicio? Mă dira da, ai am ara să politicuri nici cu așa copii, sâți cali halchis baramit gaziare. Da tu mai zâmai ce fa, șenit gaziare bas, vei răchet cât cazu. Ce vei gaziare bda, șen dagvila ike mai înt. E ca sulară pescă te bas, mai e căsco să cumi e cât. Cola drois politicuri shows, anu parlamentii debate psturme, ce mi magali să demnest valgurs. Am informația sa, informația sa agento interpres news set zavat. Stadii sataurie. Prezidenti ura trebuie să demneze fals parlamentii mi dinare debate. Dia, o să le agasă cu ieri, ce mi magali, parlamentii debate să demneze ca fals. Bucurem să mșvidi sahit, da, o să acu debate ca velas. Mere trebuie să bolos și barem zbice epsta iți trebuie să mica. Ca să hogi tare, rode să ați ad puncti în gegmaze sau grup, meti da magele bluba, mar tepstho. Ce un dimbro gurnă da gabnius, nica. Mere, bacrate smiu grunda pe tăietul, da, uite, am helat, am jdomare ca siro, ca să parlamentul opoziția, să ratom, să utmo bevdroso. Meureta si agar moi, ceda rasat, zgetul cu alapide zusta cia suleo. Ai boloski, opoziția smiu grunda da damo zgrab. Smebo, me cargat me smis tkuen. Ici, tro, mero David Stephome, la parax, gacereva, rogur, mici smagra, me schvara, me magali bar. Tkuen, rat ce gehe bat, zedmeti mogi vidat, șemdegi milioni ani da pina sa vidat, ormuțta cilmeti procenti cia mogi cerebat. Mogre, ce mod smebo, armodundet, esceliț, gadamagore bineta, mere, o la mertat, David Stephome, dit zuzuebieni rusebiu. Ai, am nimic de nevoie, stau curs, magali, parlamentul debate. Și am trebuit, vin mesele, mi se tiar samo, stai, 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 Pirtapiri interviu scrisit ca mukit huli orietas eksasi adamianida ormuzda sameti procentis da debiti ganscoba politica și ca mucenili ahali motamașis mimert. Kulevitii organizația IPM-i sociologiuri ca mukit huli ședegepsa kwekneps. Kwekneps pe teritoria ze noiembrie stueși ca mukit huli ormuzda erti procenti, pizina Ivanishvili's politica și Moskvi surus pozitivura da paseps. 86% neutralura, 16% ki negativura. Ormuzda sami procenti miichnevstrom Ivanishvili tavis mizneps miachtevs. 20% azrit amas ver shezlebs, tanarcheni natsili ki shepasebiskan tavsikavebs. Gamokitkhulta 30% tvis rom biznesmenis politikashi mosvla zireulad chetsvis politikur vitarebas kveqanashi. 23% azrit ki situatsia metnakleba cheitsvleba. 17% ki aranaeri molodini ar aks. Ეს არის კვლევინგი, რომელიც მარტო რამას საყვარელიძეს და მის ორძმაკაცს ესმის. Ნერ მოდიან ხოლმე ტელევიზიაში და გვიყვებიან ჩვენს დარწმუნილები უქნებთ თავს ვითომ რამე გავიგეთ, მაგრამ მაინც ხა. მალე გახურდება წინა საარჩევნო ბრძოლა და ყველა პარტია თავის სიტყვას იტყვის. NDI ჩატარებს კვლევინგს და დაწეს რომ მიხეილ სააკაშვილის რეიტინგი 78% შეადგენს. Ეკლესიის რეიტინგს გაასრო და თვალსაც ჩაგვიკრა. Შემდეგ ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან არსებული კვლევინგი ჩაატარებს გამოკითხვას და დაწერს რომ ბიძინა ჩემის რეიტინგი 79% შეადგენს და სააკაშვილის დედამაც კი ბიძინას დაუჭირა მხარი. Შემდეგ გურამ ჩახვაძის პარტიაც იტყვის თავის სიტყვას და ჩაატარებს კვლევინგს და დაწერს რომ მაღალს მართლა 78%-იანი რეიტინგი აქვს. Მაგრამ იცით მე რა მაინტერესებს? Აი
უბრალო ხალხში რომ კარგი რეიტინგი აქვს, ახლა ბიზნეს გასაგებია, მაგრამ აი მიცვალებულებს რაც დაპირდება, ეს არის ძალიან საინტერესო. მე მგონი მკვდარი სულების გულებს ისევ მაღალი მოიგებს, ხო? ძალიან მაგარი პროგრამა ქონია. ახლა მე არ ვიცი, მაგრამ ამობენ ისა საკურთხი, კორკოტი, ჭიკის საქცევა, რა ვიცი, რაღაც ყველაფერი, ხო? ზუსტად აქვსო გაწერილი. ხო, რა, არ გახსოვთ მაღალი რომ იზახდა, ვისაც არ უყვარს მკვდარი სულები, მისთვის ვიქნები მკვდარი სულიო. ხო, რა იყო, რა ხდება? რა გაგიკვირდათ ახლა? ახლა გაიგეთ რომ საქართველოსში ასეთი წინვალე საარჩევნო სისტემა აქვს. ყველა პარტიას უნდა ევალებოდეს რომ ღამე გამოიძახოს მკვდარი სულები და გააცნოს საკუთარი პარტიის პროგრამა. აი ის იქნება რეალური რეიტინგი, კაცო. მკვდარ სულებსაც რომ გამოკითხავ. რა თქმა უნდა ანონიმურად. აბების ეთერს ხუთ პოლიტიკოსის მიერ დამზადებულ აბსოლუტ მოვ. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. დღევანდელი ხუთი პოლიტიკური აბის დანომრვა ძალიან გამიჭირდა. ისე მნიშვნელობა არ აქვს, რომელ ადგილზეა, რადგან ყველა ძალიან სახალისო. მაშასე, მეხუთე ადგილზე გავიდა ჩემი მაღალი. აი, რამდენს მოგზაურობს ეს კაცი მთელ სოფლიოში, მაგრამ ასე მგონია თვალები აქვს დახუჭული, რადგან სხვადან ვერაფერს ამჩნევს. საქართველოს სწრაფი ტემპით ხდება ყველაზე ცივილიზებული ქვეყანა და არა მხოლოდ ამ რეგიონში. არამედ მართლა ერთ-ერთი ყველაზე ცივილიზებული სოფლიოს მასშტაბით. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილზე გავიდა კლავ მაღალი. გუდა გუდა თოვლის გუნდა, მეთამაშოს მიზაცუნდა, თუ არ უნდა. ჩვენი შადრევნები არის ყველაზე ყინვან გამძლე შადრევნები სოფლიოში, ნახეთ, და ყინვა მინუსებია და მუშაობს და მუშაობს. ასე რომ, აი შეგიძლია ერთი გუნდა გესურვა. მესამე ადგილი. მესამე ადგილზე გავიდა გურჯი ხათუნი. უმუშევრებო, მუქთახორებო, ზარმაცებო, აბა ყველამ ერთად ჩავიდინო დანაშაული და დავსაქმდეთ. საჯელახსულების სისტემაში გაიხსნება არაერთი საწარმო, სადაც დასაქმდება მსჯავრდებული და ოჯახის წევრებს საჯელახსულების სისტემიდან არჩენს. მეორე ადგილი. მეორე ადგილზეც მაღალი გავიდა. აი ეგრეა რა, რაც გიყვარს, იმას გახვედრები. ისე კიდე კაი შადრევანი იყო ტორჩი და არა კვერცხებიანი შლოპანცი, ან დაჭკლეტილი ბოთლი. შადრევანი გავშო. შადრევანია, უი მე ნაგემრიელი შადრევანი ნახე. პირველად ნახე ტორჩი შადრევანი. ეს შადრევანი ყველგან მათ შორის კარგად ტორდება. პირველი ადგილი. და პირველ ადგილზეც მაღალი გავიდა. ახლა რა შემიბრალია რომ სულ მაღალი მყავს? აი კვების ობიექტს რომ შედევრად აქცევ, ან მაღალი უნდა იყო, ან ეს მართლა რაც მოშექნა, ეს არის მართლა შედევრები რა. ეს არ არის უბრალოდ ჩოულებრივი მორიგი რაღაც შენობა, ეს არის უმაღლესი კლასის არქიტექტურული და საერთო ინფრასტრუქტურული შედევრი. ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. თუ მიიღებთ სხვა აბებს,